Politikuri განცხადებებით გაიხსნა პლენარული სხდომა პარლამენტში დღეს საკანონმდებლო ორგანოში ისევ ხმაური იყო. მართალ გუნჩი აცხადებენ რომ გუშინ 11 საათიანი განხილვის შემდეგაც კი ოპონენტებისგან ვერ მიიღეს კონკრეტული პასუხი კითხვაზე რატომ არის გამჭვირვალობის კანონპროექტი რუსული. მეგობრებო, კოლეგებო, თხოვთ სიმშვიდე იყოს დარბაზში. კი, მე მახსოვს ქართველი ხალხი, თქვენ გახსოვთ მარტო თქვენი ინტერესი. ხმა ჩაიკმინდე ახლა რა. ხმა ჩაიკმინდეთ მეთქი გეუბნები. კოლეგებო. ნუ იგინებით ეს ერთი ლაპარაკი ერთი რა. პარლამენტში სხდომის პარალელურად უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის წინააღმდეგ აქცია ჩატარდა. საკანონმდებლო ორგანოს უკანა შესასრულელთან უკვე მეორე დღეა ქართულ ოცნებას ინიციატივის უკან გაწვევისკენ მოუწოდებენ. ფრანგული კანონი არ არის ქართული კანონპროექტი. ამის შესახებ საქართველოში საფრანგეთის ელჩმა შერაზ გასრიმ განაცხადა. საფრანგეთში გვაქვს კანონები, რომლებიც განიხილება ჩვენს პარლამენტში. რისი თქმა შემიძლია არის ის, რომ ქართული კანონპროექტი არ არის ფრანგული კანონი და ის რაც ხდება საფრანგეთში, ან მსოფლიოს სხვა ნაწილში არ შეიძლება გამოყენებულ იქნას იმის დასაცავად, რის გაკეთებასაც საქართველო აპირებს თავისი მომავლისთვის. შეხედეთ რა ხდება საქართველოში, შემიძლია გითხრათ, რომ ფრანგული კანონი არ არის ქართული კანონპროექტი, განაცხადა შერაზ გასრიმ. ევროპარლამენტარი ვიოლა ფონ კრამონი აცხადებს, რომ გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე ევროპარლამენტი პოზიციას რეზოლუციაში დააფიქსირებს. ევროპარლამენტის პოზიცია ქართული ოცნების რუსულ კანონზე ძალიან ნათელია. ეს საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროპულ მომავალს და ევროკავშირის კანდიდატობას. კანონპროექტი ემსახურება მხოლოდ ოლიგარქს და მის მწვრთნელებს კრემლში, აცხადებს ვიოლა ფონ კრამონი. ჩვენ ღრმად შეშფოთებულები ვართ, რომ ეს კანონპროექტი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ საქართველოს მოქალაქეების ცხოვრების გასაუმჯობესებლად, ზიანს მიაყენებს და საქართველოს ევროპული გზიდან გადახვევას გამოიწვევს. ჩვენ ასევე შეშფოთებულები ვართ, რომ ეს კანონპროექტი დამოუკიდებელ მედია ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ საქართველოს მოქალაქეებისთვის მაღალი ხარისხის ინფორმაციის უზრუნველსაყოფად ხელშეუშლის. მაგრამ რადგან ეს ჯერ კიდევ კანონპროექტია, არ ვისაუბრებ რაიმე შედეგებზე, თუ კი მისი კანონის სახით მიღება მოხდება, განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა მეთიუ მილერმა. იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის ვაკანტური თანამდებობების დასაკავებლად გიორგი კალანდარიშვილს, ხოლო ცესკოს წევრობის თანამდებობაზე მაია ზარიძის, გიორგი შარაბიძისა და გია ცაცაშვილის კანდიდატურებს მხარი დაუჭირა. მოხარული ვარ, რომ დღეს გვაქვს ჩვენ იმის შესაძლებლობა და ქვეყანას აქვს იმის შესაძლებლობა, რომ უპასუხოს იმ ერთ-ერთ მთავარ ვენეციის კომისიისა და ევროსაბჭოს სტანდარტს, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ ფართომასშტაბიან ტექნოლოგიურ ინტერვენციამდე ქვეყანაში რამდენჯერმე იყოს პილოტირებული, გამოცდილი, ადაპტირებული ის ტექნოლოგიური საშუალებები, რომელთა გამოყენებასაც ჩვენ პირველად ფართომასშტაბით 26 ოქტომბერს ვაპირებთ. ირანული მხარე მუქარას განაგრძობს ირანის წინააღმდეგ ნებისმიერ აგრესიას გამანადგურებელი პასუხი მოჰყვება. ამის შესახებ ირანის შეიარაღებული ძალების წარმომადგენელმა ბრიგადის გენერალმა განაცხადა. მოუწოდებთ ამერიკის შეერთებულ შტატების, დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთისა და გერმანიის ლიდერებს შეწყვიტონ ბავშვების მკვლელი ტერორისტული რეჟიმის მხარდაჭერა. თუ ისრაელის აგრესიული ქმედებები გაგრძელდება, პასუხი კიდევ უფრო ძლიერი იქნება, აღნიშნა ირანელმა გენერალმა. ირანი უპასუხებს ნებისმიერ ქმედებას, რომელიც მისი ინტერესების საწინააღმდეგოდ იქნება მიმართული. ამის შესახებ ქვეყნის პრეზიდენტმა ებრაჰიმ რაისმაც განაცხადა. კატეგორიულად ვაცხადებთ, რომ ირანის ინტერესების წინააღმდეგ უმცირეს ქმედებასაც კი, რა თქმა უნდა, მოჰყვება მკაცრი, ფართო და მტკივნეული პასუხი ნებისმიერი დამნაშავის წინააღმდეგ, აცხადებს რაისი.
ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრი ისრაელ კაცი მსოფლიოს 32 ქვეყანას წერილობით მიმართავს და ირანის სარაკეტო პროგრამის წინააღმდეგ სანქციების დაწესებისკენ მოუწოდებს. გამოცემის ცნობით ისრაელ კაცი აღნიშნულ ქვეყნებს ასევე სთხოვს ირანის ისლამური რევოლუციის გვარდიის კორპუსი ტერორისტულ ორგანიზაციად გამოაცხადონ. Арт Хезболла და арт Ირანი ახლა ომისთვის მზად არ არიან. ამის შესახებ ფრანგულ გამოცემასთან ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახურის ხელმძღვანელმა ჯოზეფ ბორელმა განაცხადა. თავდასხმის შემდეგ ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა მითხრა, რომ სამიზნეებს მხოლოდ სამხედრო ობიექტები წარმოადგენდა და ეს იყო კონტროლირებული პასუხი. თუ ზიანის მიყენება გსურს, შენ არ აგზავნი დრონებს, რომლებიც 6 საათი იქნებიან გზაში. ამჟამად арт Хезболла და арт Ირანი ომისთვის მზად არ არიან. განაცხადა ჯოზეფ ბორელმა. მან ასევე აღნიშნა, რომ ევროკავშირის პოლიტიკური ამოცანაა თავიდან იყო სარიდებული ესკალაცია. Საავიაციო ინდუსტრიაში ქაოსია. გლობალურ ავიაკომპანიებს ფრენებში შეფერხებები მას შემდეგ შეექმნათ, რაც ირანის 300-ზე მეტი სარაკეტო და უპილოტო თვითმფრინავის ისრაელზე თავდასხმებმა ევროპასა და აზიას შორის ნავიგაცია კიდევ უფრო შეზღუდა. კერძოდ, ბოლო 2 დღის განმავლობაში სულ მცირე 10 ავიაკომპანიას რეისების გაუქმება ან მარშრუტის შეცვლა მოუწია. ჯერ უცნობია, მოახდენს თუ არა უახლესი არეულობა გავლენას მგზავრების მოთხოვნაზე, რომელიც უკრაინასა და ღაზაში მიმდინარე ომის მიუხედავად კვლავ ძლიერია. დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრის დევიდ კემერონის განცხადებით, თუ ბრიტანული ავიაცია უკრაინას რუსული დრონების ჩამოგდებაში დაეხმარებოდა, ეს კონფლიქტი სახიფათო ესკალაციას გამოიწვევდა. ჩვენ როგორც ერთმა ცალკე აღებულმა ქვეყანამ უკრაინის დასახმარებლად ყველაზე მეტი გავაკეთეთ, თუმცა თუ გსურს თავი აარიდო ესკალაციას და ევროპაში ომის გაფართოებას, პირველ რიგში არ უნდა დაუშვა, რომ ნატოს ჯარები პირდაპირ კონტაქტში შევიდნენ რუსულ ჯარებთან. ეს კონფლიქტი სახიფათო ესკალაცია გახდებოდა, აღნიშნა კემერონმა. ამერიკის შეერთებული შტატები არ ჩაერევა უკრაინაში მიმდინარე ომში და არ ჩამოაგდებს საჰაერო სამიზნეებს, როგორც ამას ისრაელში აკეთებს. ამის თაობაზე თეთრი სახლის ეროვნული უშიშროების საბჭო სტრატეგიული კომუნიკაციების კოორდინატორმა ჯონ კირბიმ განაცხადა. კითხვაზე მზად არის, თუ არა ამერიკის შეერთებული შტატები ჩამოაგდოს ირანული დრონები, რომლებსაც რუსეთი იყენებს. კირბიმ განაცხადა, რომ საუბარია ორ განსხვავებულ კონფლიქტზე, განსხვავებულ საჰაერო სივრცეებზე, საფრთხეების განსხვავებულ სურათებზე, აღნიშნა კირბიმ. მისივე განცხადებით, ჯო ბაიდენმა თავიდანვე ნათლად დააფიქსირა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობას არ აპირებს. თუ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი უკრაინის დახმარების კანონპროექტს მხარს არ დაუჭერს, მაშინ ჩვენ გამარჯვების შანსი არ გვექნება. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა განაცხადა ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის მიერ უკრაინისა და ისრაელის დახმარების პაკეტების დაყოფა სუფთა პოლიტიკის ნაწილია. ახლა როცა მთელი მსოფლიო იმაზე საუბრობს, თუ როგორ შეძლო ირანმა ისრაელზე თავდასხმა, ჩვენ ახლა მხოლოდ ისრაელს უნდა დავეხმაროთ პოპულისტურად და დავივიწყოთ ის, რაც უკრაინაში ხდება. ეს სუფთა პოლიტიკა, განაცხადა ვოლოდიმირ ზელენსკიმ. უკრაინის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ მსგავსი ნაბიჯი იმის მანიშნებელი იქნება, რომ არავის აინტერესებს ის, თუ რამდენი ადამიანი იღუპება ყოველდღიურად უკრაინაში. ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურს ბირთვული ინციდენტის საფრთხე ემუქრება. ამის შესახებ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს გენერალურმა დირექტორმა რაფაელ გროსიმ გაეროს უშიშროების საბჭოს განუცხადა: ჩვენ ბირთვულ ინციდენტს უახლოვდებით, ეს თავდასხმები დაუყოვნებლი უნდა შეწყდეს, განაცხადა რაფაელ გროსიმ. მან აღნიშნა, რომ 7 აპრილს დრონების გამოყენებით განხორციელებული თავდასხმის შედეგად მთავარი რეაქტორის სტრუქტურა დაზიანდა. გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი ჩინეთის ლიდერ სი ძინპინს შეხვდა. სამდღიანი ვიზიტის ფარგლებში შოლცი ჩინურ მხარესთან უკრაინაში რუსეთის აგრესიულ ომს, კლიმატის ცვლილებების საკითხებსა და გერმანია ჩინეთის ეკონომიკურ თანამშრომლობას განიხილავს. შოლცის თქმით, რუსეთის სამხედრო აგრესიამ სერიოზული უარყოფითი გავლენა მოახდინა ევროპის უსაფრთხოებაზე და ის პირდაპირ აზიანებს ევროპულ ინტერესებს. გარდა ამისა, შოლცის განცხადებით, რუსეთის ქმედებები აზიანებს
მთელ საერთაშორისო წესრიგს. რამე თუ ეწინააღმდეგება გაეროს წესდების ძირითად პრინციპს საზღვრების ურღვეობის შესახებ. საღამშვიდობისა, მოგესალმებით. მე გახლავართ თირმა ინაშვილი და ობიექტივი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. ეხლა წესით ჩვენს ეთერში დროს უთმობთ ხოლმე საინფორმაციო ანალიტიკურ გადაცემას. ვაანალიზებთ ქვეყნის შიდა და საგარეო საერთაშორისო საკითხებს დავითარ ხანმოურავთან ერთად, მაგრამ დღეს არ იქნება სტანდარტული ეთერი, ვინაიდან უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტთან დაკავშირებით იმდენად მაღალია უნებათა ღელვა, რომ ეს საკითხი ფარავს ყველა სხვა დანარჩენ საკითხს. ეხლაც პარლამენტთან ჩვენ ვიცით და ვხედავთ, რომ არის შეკრებილი მრავალათასიანი აქცია. გუშინაც 10,000, 10,000 მინუს პლუს, რასაც ითვლიან და აკვირდებიან, ადამიანი ჩვენი თანამოქალაქე იყო პარლამენტთან შეკრებილი. დღესაც არანაკლები რაოდენობა არის ჩვენი ახალგაზრდობისა შეკრებილი პარლამენტის წინ. უნდა ითქვას ხაზგასმით, რომ ძალიან დიდი ნაწილი ამ აქციის მონაწილეებისა ეს არის ახალგაზრდობა და ძალიან მნიშვნელოვანია ამისი გააზრება და გაცნობიერება, რომ ახალგაზრდობის დიდ ნაწილს ჩვენ ვხედავთ ახლა გამოსულს პარლამენტის შენობის წინ. ეს ახალგაზრდობა აპროტესტებს კანონ პროექტს, რომელიც ამ წუთებში პარალელურ რეჟიმში იხილება პარლამენტში. მოგეხსენებათ, ამ კანონ პროექტმა გამოიწვია ძალიან დიდი ვნებათა ღელვა, არამარტო ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ. არ დარჩა სტრუქტურა, ევროსტრუქტურა, რომელმაც არ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ არ შეიძლება ამ ფორმით ამ კანონის მიღება. ზოგმაგ უფრო კაცრი განცხადება გააკეთა და უფრო კონკრეტული, რომ საერთოდ დაუშვებელია მსგავსი კანონ პროექტის მიღება. სხვადასხვა საელჩოების წარმომადგენლებმა გააკეთეს განმარტებები, რომ ევროპულ კანონთან აი ამ კანონ პროექტს არავითარი შეხება არ აქვს, რომ ევროპული კანონმდებლობა მსგავსი ტიპის არის, სინამდვილეში სრულიად განსხვავებული. და ჩვენ ვხედავთ, რომ არ წყდება განცხადებები მთელი ცივილიზებული სამყაროს მხრიდან. ეხლა მე ვკითხულობდი ახალ ამბებს და უკვე განცხადება გააკეთა, რამდენიმე განცხადებით გამოეხმაურა ამ კანონ პროექტს სახელმწიფო დეპარტამენტი, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი. როგორც წესი, ასეთი რამ არ ხდება, რომ ყოველ დღე სახელმწიფო დეპარტამენტი აკეთებდეს განცხადებას კონკრეტულ ქვეყანასთან მიმართებაში. ეს მაშინ ხდება, როცა იმ ქვეყანაში საომარი მოქმედებაა. მაგალითად, ძალიან ხშირად განცხადებები კეთდება ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტთან დაკავშირებით. ირანი, ისრაელის დაპირისპირების თემა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღეს საერთაშორისო სამყაროსთვის, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის. მაგრამ აი კონკრეტული კანონ პროექტის ირგვლივ კონკრეტულ ქვეყანასთან მიმართებაში გაკეთებული იყოს ამდენი განცხადება, აი მე როგორც ჟურნალისტი ასეთი მოვლენის მომსწრე პირველად ვარ სინამდვილეში, რომ ამას გამოეხმაუროს ყოველდღიურ რეჟიმში სახელმწიფო დეპარტამენტი, ამას გამოეხმაუროს ნატოს გენერალური დივანი, წარმოიდგინეთ. და არ დარჩა თითქმის არც ერთი ევროპული სტრუქტურა, რომელმაც არ გააკეთა განცხადება. გამოეხმაურა ხსენებულ კანონ პროექტს ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი, რომელიც ტვიტერზე წერს, რომ ევროპულმა საბჭომ გასული წლის დეკემბერში კანდიდატის სტატუსი მიანიჭა საქართველომ და რომ ეს გზა საქართველომ კიდე უნდა განლოს და შემდეგ შეეხო უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტს და აღნიშნა, რომ არ დაახლოვებს საქართველოს ევროკავშირთან
ეს კანონ პროექტი არამედ დააშორებს. ეხლა ბევრი მოსაზრება მოვისმინეთ ჩვენ ამ კანონთან დაკავშირებით. რუსული კანონიო, ორი ფლანგია რა სინამდვილეში, ხელისუფლება და აქეთ ის პოლიტიკური სეგმენტი, რომელიც ამ კანონს რუსულ კანონს უწოდებს. მოდით სიმართლე ვთქვათ, რომ ეს სინამდვილეში არ არის რუსული კანონი. მე დღეს შუა დღის ეთერშიც ვთქვი ეს, რომ ეს არ არის, ცალსახად არ არის რუსული კანონი და ის, რომ შერაცხულია ეს რუსულ კანონად, ეს არის პროპაგანდის თემა. იმიტომ რომ რუსული კანონი სულ სხვა შინაარსისაა თავისი დატვირთვით. მაგალითად, რუსული კანონი ავალდებულებს ამა თუ იმ მედია საშუალების წამყვანს, რომელიც დონორებისგან ფინანსდება, გადაცემის წაყვანის დროს ეთერში გამოაცხადოს დასაწყისში ამ დასასრულს, ან ორივე ნაწილში, რომ ის არის ის მისი მედია საშუალება წარმოადგენს უცხო ქვეყნის აგენტს. და ასეთი რამ ამ კანონპროექტში არ იკითხება. სინამდვილეში ეს არის ქართული ოცნების კანონპროექტი. არც რუსულია, არც ევროპულია, იმიტომ რომ თუ ევროპულ და ამერიკულ კანონმდებლობას თვალს გადავავლებთ, იქ ძირითადად საუბარია იმაზე, რომ ლობისტური კომპანიები უნდა იყვნენ დარეგისტრირებული, ის ლობისტური კომპანიები, რომლებიც ეწევიან ამა თუ იმ ქვეყნების ინტერესების ლობირებას ევროპასა თუ ამერიკაში. აი ეს ლობირება, ანუ იმ ქვეყნების ინტერესების დაცვა, გატარება და ასე შემდეგ, უნდა იყოს ლეგალიზებული და უნდა იყოს ეს სპეციალურ საიტზე წარმოდგენილი. ეს ორგანიზაციებიც, ბიუჯეტიც მათი და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენს კიდე ერთხელ მინდა რომ ძალიან მარტივად ავხსნა, საქმე გვაქვს სინამდვილეში არც რუსულ და არც ევროპულ კანონპროექტთან. ეს ქართული ოცნების კანონპროექტია ამ შემთხვევაში. რაზე მიდის ახლა მსჯელობა და კამათი? ხო, ძირითადად რომ არასამთავრობო ორგანიზაციები რაღაცნაირად სულ ყველა დაწყებული ეკოლოგიის თემაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები, გაგრძელებული ეგრეთ წოდებული პოლიტიკური არასამთავრობო ორგანიზაციებით ერთხმად ამბობს, რომ ეს კანონპროექტი უქმნის საფრთხეს დემოკრატიამ, არამარტო მათ საქმიანობას, არამედ ზოგადად ქართულ დემოკრატიას. მაგრამ აქეთ მეორეს მხრივ ქართული ოცნების წარმომადგენლები თუ დავაკვირდებით მათ გამოსვლებს, სათანადოდ ვერ ხსნიან მაინც, მე აი ასეთი შთაბეჭდილება მსჩება, ვერ ხსნიან მაინც სათანადოდ რა არის მათი მიზანი და არც აქვთ გამოკვეთილი სინამდვილეში სახელმწიფო ინტერესის სფერო, რომელ უმიზნებს რომელ არასამთავრობო ორგანიზაციებს. ანუ რა აინტერესებს სახელმწიფოებს? აინტერესებს ის, რომ მაგალითად გამჭვირვალობა საქართველო არის ასეთი ეკაგი გაურის ორგანიზაცია, იყოს გამჭვირვალე ნამდვილად და იცოდეს მისი ფინანსები და იცოდეს რა მიზნით იხარჯება ეს ფინანსები. თუ აინტერესებს მაგალითად სოფლის მეურნეობაში დაკავებული, სოფლის მეურნეობის თემატიკით დაკავებული არასამთავრობო ორგანიზაციის საქმიანობა, არ არის ეს ყველაფერი კლასიფიცირებული. ანუ ჩვენ ხო ვიცით, რომ სინამდვილეში აი ეს ორგანიზაციები, პოლიტიკურ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ ვუწოდებთ ჩვენ და მოვიაზრებთ ამ ორგანიზაცია, ძირითადად ისინი დაკავებული არიან, მე თუ მკითხავთ, არა უცხო ქვეყნის ინტერესების ლობირებით, არამედ სააკაშვილის ინტერესების ლობირებით. მაგრამ უნდა იყოს ეს კლასიფიცირებული. რა არის პოლიტიკური NGO? რა არის რელიგიური NGO? ვის ეხება ეს კანონპროექტი და ვის არ ეხება ეს კანონპროექტი? იმიტომ რომ ვისაც არ ეხება სინამდვილეში, აი იმ არასამთავრობო ორგანიზაციების შეშფოთებაც გამოიწვია ქართული ოცნების ამ კანონპროექტთან. ამ კანონპროექტმა ეხლა მე შიგადაში მაინც მოგაწვით ინფორმაციას, რა ხდება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ წუთებში
ამ დროისთვის მშვიდობიანი აქცია მიმდინარეობს. საკმაოდ ბევრი ხალხია, არანაკლები რაოდენობა ჩვენი თანამოქალაქეებისა, ვიდრე გუშინ იყო აქციაზე წარმოდგენილი. იქნება დაახლოებით მინუს პლუს ხასუს ამამას 7-8000 ადამიანი. უმეტესობა ამ აქციის მონაწილეების არიან ახალგაზრდები. და ამას უნდა მივაქციოთ ჩვენ ყურადღება და რაღაცნაირად უნდა ვგრძნობდეთ რა აწუხებს, რა აღელვებს ჩვენს ახალგაზრდობას და რატომ გააერთიანა ამ კანონ პროექტმა ამდენი ათასი ახალგაზრდა. ამავდროულად ჩიტაძის ქუჩაზე მობილიზებულია სპეციალური დანიშნულების რაზმები, ასევე საპატრულო პოლიცია და რაღაცნაირად გაკეთებულია კორდონი, ნუ არ უშვებენ უფრო ზემოთ არც აქციის მონაწილეებს და არც მედიის წარმომადგენლებს. თითქოს და ისეთი შტაბეჟლება რჩება, რომ არის მზადყოფნაში მოყვანილი სპეციალური დანიშნულების რაზმები, მაგრამ ჯერ არ დაუწყიათ მოქმედება. მინდა დავიტოვო იმედი, რომ გონივრულად კანონის ფარგლებში ძალიან დიდი სიფრთხილით იმოქმედებენ ჩვენი სპეციალური დანიშნულების რაზმების წევრები, მათი ხელმძღვანელობა, იმიტომ რომ საქმე გვაქვს ჩვენ ახალგაზრდობასთან, რომელიც ახლა დგას პარლამენტის წინ და თუ ვინმე იმას ფიქრობს, რომ რაღაცნაირად გაიმეოროს 20 ივნისი, მე არავის არ ურჩევდი ამას და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ასე არ მოხდება. იმ გამოცდილებას გაიაზრებენ ქართული ოცნების სათანადო სტრუქტურების ხელმძღვანელი პირები და რაღაცნაირად შევეცდებით, რომ ავცდეთ დაპირისპირებას სპეციალური დანიშნულების რაზმებსა და აქციის მონაწილეებს შორის. მით უმეტეს, რომ ხას უსვამ, რასაც ამ დროისთვის ჩვენ ვაკვირდებით, აქცია მშვიდობიანია, არანაირი არსად შეჭრის შესახებ განცხადებები არ ისმის. ეხლა თქვენ კადრში ხედავთ ჩიტაძის ქუჩას, ეს არის პარლამენტის შენობაში შესასვლელი ჩიტაძის ქუჩის მხრიდან. გამოჩდნენ აქ როგორც პოლიციის, საპატრულო პოლიცია დგას წინ, შემდეგ დგას უკვე სპეციალური დანიშნულების რაზმი. როგორც ხედავთ, ფარები მომარჯვებული აქვთ, რაც იმას ნიშნავს, რომ მზადყოფნაშია სპეციალური დანიშნულების რაზმი და აი ხედავთ, ქვევით არის საპატრულო პოლიციის კორდონი და არის მანძილი სპეციალური დანიშნულების რაზმსა და საპატრულო პოლიციას შორის. და შემდეგ უკვე არიან აქციის მონაწილეები. მე როგორც ამ ქვეყნის ერთი მოქალაქე, როგორც ჟურნალისტი, როგორც პოლიტიკური პარტიის ლიდერი, ვალდებული ვარ აი ამ წუთებში მივმართავდე და ამიტომაც მივმართავ ხელისუფლებას. ხედავთ, რომ დაძაბულია სიტუაცია, ძალიან დიდი მღელვარება, ღელავს ახალგაზრდობა, ღელავენ ამ აქციის სხვა მონაწილეები, მარტო ახალგაზრდობაც არ არის იქ, ჩემი ასაკის ადამიანებიც არიან, მაგრამ განსაკუთრებით ხას უსვამ იმას, რომ ბევრი ახალგაზრდა არის იქ, უმრავლესობა ახალგაზრდობაა და სპეცრაზმელი იქნება ეს, თუ პოლიციის თანამშრომელი იქნება. დიდი იმედი მაქვს, რომ არ გაცდება კანონის ფარგლებს და არ ვიხილავთ ჩვენ დარბეულ და დაზიანებულ ახალგაზრდებს. ძალიან ძიმე იყო ყველაფერი ის, რაც ჩვენ გავიარეთ თავის დროზე და 20 ივნისის აქციას ვიხსენებ მე და ნამდვილად არ მინდა, რომ მოდესმე იგივე განმეორდეს ამ ქვეყანაში. დარწმუნებული ვარ, რომ დიდი სიფრთხილით იმოქმედებს როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი, ისევე სხვა სტრუქტურების წარმომადგენლები, პირველი პირები და რაღაცნაირად შევეცდებით, რომ ამ ქვეყანაში იყოს სიმშვიდე. უბრალოდ გასაკვირი მთელ ამ ისტორიაში არის ერთი რამ და ეს კითხვა
აღელვებს ყველა საღადმოაზროვნე ადამიანს. რაში ჭირდებოდა ამ ფორმით, ესეთი სიხისტით, ამ კანონპროექტის კვლავ დაბრუნება პარლამენტში ქართულ ოცნებას? რა შედიოდა მის ინტერესში? რისთვის არის საერთოდ კანონი? თუ კანონს მოყვება ან კანონპროექტს აი ესეთი დიდი მღელვარება, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა დაფიქრდე შენ ეს კანონი საჭიროა თუ არა ამ ფორმით. და მე გეუბნებით, რომ ამ ფორმით ამ კანონპროექტს არც მე და არც ჩვენი გუნდი მხარს არ უჭერს. ჩვენ არა ვართ ამ ფორმით ამ კანონის მხარდამჭერები. ჩვენ მიგვაჩნია, რომ როდესაც გაქვს რაღაცა მსგავსი გადაწყვეტილება მიღებული, რომ შეეცადო გააკონტროლო ფინანსები, დონორების ფინანსები, მიზნობრივადი ხარჯება თუ არა, უფრო გონივრული და უფრო ფრთხილი და უფრო რბილი მოქმედებაა შესაძლებელი და არ არის საჭირო, რომ ეს ჯიქურ უპირისპირდებოდა ყველას და ყველაფერს. უპირისპირდებოდე შენს თანამოქალაქეებს და უპირისპირდებოდე მთელ ცივილიზებულ სამყაროს. ეხლა სხვადასხვა გამომსვლელები გამოდიან, ახალგაზრდები არიან, ვერ ვცნობ მე ბევრ მათგანს, მაგრამ რა არის ეცით, რისი თქმა მინდა, რომ გიღირს აი ესეთი კანონპროექტის გატანა პარლამენტში, რქებით გატანა რო იტყვიან, თუ მას მოყვება ასეთი დიდი ვნებათა ღელვა. იქნებ ჯობია, რომ მანამდე ძალიან დიდი კამპანია ჩატარებულიყო, ემუშავათ ახალგაზრდებთან, განემარტათ რას მოიცავს ეს კანონპროექტი და რას გულისხმობს და რა რისთვის არის, და მერე კი ბატონო. მაგრამ ძალიან ისეთი წარმოუდგენელი საქციელი ჩაიდინა ქართულმა ოცნებამ. ჯერ თქვა, რომ დამთავრდა ამ კანონპროექტზე საუბარი და ერთი წლის მერე კვლავ დააბრუნა იგივე ფორმით ეს კანონპროექტი პარლამენტში. მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდების ნაწილს ესეთი დიდი სიჯიუტე თუ უკან დაუხევლობა თუ სიხისტეც აბრაზებს და არ არის, მეგობრებო, ყოველთვის საჭირო სიხისტე, მით უმეტეს როცა შენ ხელისუფალი ხარ. არ არის საჭირო ყოველთვის მომერიო. ნუ მომერევი და დამარცხებულათაც არ წარმოჩნდები პირიქით. ნუ მომერევი და შეიძლება ეს ორივეს გამარჯვება იყოს. ჩვენ არ გვიღირს, რომ რაღაცა ერთ კანონპროექტს გადაყვეს მთელი ქვეყანა და მისი სიმშვიდე, მისი უსაფრთხოება, მისი სტაბილურობა. ზარია ეთერში, შემოვიყვანოთ ტელემაყურებელი სტუდიაში. ისაუბრეთ, გამარჯობა. მოგესალმებით, ქალბატონო ირმა. რა სიტყვებით ახლა თქვენ ბრძანეთ? ეს არის სახელმწიფოებრივი აზროვნება და სახელმწიფო დონის სიტყვები. არ შეიძლება ახალგაზრდებს მოერიოს მთავრობა. მე ვისაც ვიცნობ, ვისთანაც ურთიერთობა მაქვს ახალგაზრდებთან, ისინი წინააღმდეგი არიან ამ კანონის და არც ერთ ახალგაზრდასთან და ზოგადად ახალგაზრდობასთან დაპირისპირება არც ერთ მთავრობას არ მოუგია. ეხლა ჩვენ ვხედავთ ამ წუთასაც, რომ 10,000 იქნება თუ 15,000 ადამიანები ახალგაზრდები იქ დგანან, ესენი არიან საქართველოს მოქალაქეები და მათ აქვთ უფლება იმისა, რომ ჰქონდეთ საკუთარი პოზიცია და საკუთარი შეხედულება, რაც გინდათ დაუძახონ. ეხლა ამ ახალგაზრდებს როგორც გინდათ გააშაოს ეს ხელისუფლებამ, რომ ვითომ ვიღაცის დაფინანსებული და ასე შემდეგ, არა, ისინი სრულფასოვანი მოქალაქეები არიან და აქვთ ამის უფლება და ხელისუფლება მთელი ამ 12 წლის თუ 13 წლის განმავლობაში თქვენი სიტყვების არ იყოს მართლა ყოველას ერევა და ყოველთვის ცდილობს თავისი სმიერებით, მატყუარობით და აფერისტობით გამარჯვებული გამოვიდეს, მაგრამ ეს ძალიან ცუდად დასრულდება სამწუხაროდ და მე ერთადერთი მეშინია, რომ აქ ჩვენი ქვეყანა დაზარალდება, თორემ ეს ოცნება, რომ აუცილებლად დამთავრდება, ამაში მეორე აზრი არ არსებობს. მადლობთ ზარისთვის. ნამდვილად ასეა. ხა ხშირად მესმის ხოლმე, რომ ამ აქციაზე დგანან პოლიტიზირებული ახალგაზრდები, ამა თუ იმ პოლიტიკური აი იქითა ფლანგის რო იტყვიან, ლიბერასტული ფლანგის ახალგაზრდები, არა ასე, მარტო ის ახალგაზრდები არ არიან. და კიდევ ერთხელ უსვამ ხას, უნდა ფიქრობდეთ ყველა იმაზე, ნებისმიერი კანონპროექტი, რასაც ჩვენ წარვადგენთ პარლამენტში, არის თუ არა
კარგად ახსნილი, კარგად განმარტებული ჩვენი საზოგადოებისთვის, განსაკუთრებით ახალგაზრდობისთვის. და ეს სამუშაო მანამდე უნდა იყოს ჩატარებული, ვიდრე კანონპროექტი შეიტან პარლამენტში. ზარია ეთერში, გისმენთ ყურადღებით, გამარჯობათ. ისიც რამა ინტერესებს. აი ეს კანონი გამოშავდა და გამოვიდა განხილვაზე. რატომ არავინ არ ურჩია მთავრობას და ოცნებას, რომ დაერქვათ ამ კანონისთვის სახელმწიფოს სუვერენიტეტის დამცავს კიდარში დაეტოვებინა იგი. მადლობთ, ქალბატონო. შეიძლება ურჩიეს კიდეც, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ქართული ოცნება არავის რჩევას, დიდი ხანია აღარ ითვალისწინებს ქართულ ოცნებას ყოფნის ერთი კაცის რჩევა და ეს ერთი კაცი ვიძინა ივანიშვილია. ზარია ეთერში, გისმენთ ყურადღებით, ისაუბრეთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ის არის ქალბატონო, ერთმა ძალიან ლამაზად გამოიყურებით. მადლობთ, დიდი მადლობა. ეხლა ამისი დრო არ არის კომპლიმენტების, ვისაუბროთ იმაზე, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. ეხლა რა ხდება, ახალგაზრდები არიან გამოსულები. ახალგაზრდები არიან. ახალგაზრდები გამოვიდნენ ისე თავისას რაღაცას იმაშებიან და ახლა ზოგიერთი აზრი ქართულოცნება ხომ უნდა გაეთვალისწინოს, რა თქმა უნდა. ეხლა არ არის ისეთი კანონი, რომ რაღაცა უჭირდეს ახლა ქართულოცნებას და არიქა ეს კანონი თუ არ მიიღეს და იქცევა ქვეყანა. მადლობთ. ნამდვილად ასეა, ესე იგი, თუ ესეთ დიდ ვნებათა ღელვას გამოიწვევს კანონპროექტი, ხელისუფალი როცა ხარ, ხო უნდა დაფიქრდე და აწონო რა გიღირს. რატომ მაინც და მაინც ეხლა, რატომ მაინც და მაინც ამფო, რას აბრაზებს საერთოდ ამ ხალხს, რა გინდა? რატო იწევ მოწმენდილ ცაზე შავ ღრუბლებს? როცა ეს შავი ღრუბლები არ არის მანამდე და შენი პროვოცირებულია. ეს ხო ასე არაფერი არ ხდებოდა, არავითარი თემა მნიშვნელოვანი ისეთი არ იყო და ამ კანონპროექტის თავიდან შეტანით პარლამენტში დაიწყო ეს პროცესები, რაც ეხლა ხდება. და არ არის უმნიშვნელო ფაქტი, ჩვენ უნდა დავინახოთ ეს რეალობა, რომ რამდენი ათასი ახალგაზრდა ეხლა გასული ამ საპროტესტო აქციაზე. და ამას როცა მე ხედავ და მე ვაანალიზებ და ვაცნობიერებ, რომ ამ ახალგაზრდების რაღაცნაირად გულის ტკივილიც უნდა გვესმოდეს რაშია, აზრებიც უფრო სხვანაირად უნდა გავითავისოთ, მოსმენაც უნდა ვისწავლოთ სხვანაირი ამ თაობის. როცა ხელისუფალი ხარ, განაშენამას ვერ გრძნობ და ვერ ხვდები? ზარია ეთერში, კიდევ ერთი. ისაუბრეთ, გამარჯობათ. თქვენ პირდაპირ ეთერში. საგამომშვიდობისა, ქალბატონო იმა. საგამომშვიდობის. ისაუბრეთ. ეთერში ვარ ხო? ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ, დიდი პატივისცემით. თქვენ დამი, თქვენი პატრიოტული მოსაზრებებით, მაგრამ ერთი გაკვირვებული ვარ ნამდვილად, იმიტომ რომ მე თქვენთან და ქალბატონ ნანასთან წასული პირა იყო თუ უფრო ადრე, ბატონ მარხას ტოპურიასთან ჰქონდა შემოსვლა და ისინი იძახდნენ, რომ დიახაც, რომ დროულია და თქვენ ბრძანეთ ქალბატონმა. რა შეიცვალა ქალბატონო ირმა? აქ განისაზღვრება ამ 2000 გამოსვლით ჩვენი საზოგადოების აზრი. ეს არის დაღეჭილი, გადაყლაპა რომ უნდა ის თემა, რომელიც მართლავ უნდა ადრე გაიკეთებინათ. და აი ეს ყველაფერი არის დაგეგმილი. აი მე თქვენ პატივისცემ ძალიან უაღრესად, იმიტომ რომ ეს მთავრობა თქვენი მოყვანილია ქალბატონო ირმა. თქვენ რომ არა, თქვენი თავგანწირვა რომ არა, ისე ის მტარვალი გვეყოლებოდა სათავეში. ქალბატონო, კითხვა მაქვს ერთი. ერთი წუთით. რატო შეიცვალეთ აზრი?
მე აზრი არ შემიცვლია მე რასაც ფიქრობდი. თქვენ და ქალბატონი ნანა დევდარიანი ფიქრობთ, რომ ძახი დროულია. არ გახვიდეთ ეთერიდან, ხომ შეიძლება? არა, არა, ქალბატონო, არა. როცა ამბობთ, რომ აზრი შევიცვალე, არ ვიცი რას გულისხმობთ, იმიტომ რომ მე აზრი არ შემიცვლია. თქვენი დროულია. რა არის დროული? დაგვიანებულია. ქალბატონა ნანამ თქვა, დაგვიანებულია. თქვენ თვით რომ დროულია. არა, მე აი მე თვითონ არა. არა, დროულია, ვერ გავიგე რას მეუბნებით, რაზე ვთქვი დროულია. ესე იგი, მე იყო ორი ერთი კვირის, ნუ 10 დღე, ნუ ესე. კარგით, მოდით თავიდან დავიწყოთ. მადლობ ძარისთვის, მადლობ ძარისთვის, პატივისცემით გიპასუხებთ. დროულია კი არ ვთქვი. მე დავსვი ასეთი კითხვა. მაინც და მაინც ამ მომენტში, ამ ვითარებაში რა საჭირო იყო ამ კანონპროექტის თავიდან დაბრუნება საქართველოს პარლამენტში? თორემ ეხა მიზანი ის მიზანი, რომ უცხო ქვეყნის თანხები, რომელიც შემოდის ჩვენს სახელმწიფოში და შესაძლოა ხმარდებოდეს რაღაცა ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებს და შენ როგორც სახელმწიფოს ქსურს ამისი გაკონტროლება, ეს მიზანი გასაგებია. მაგრამ ამ მიზანს ერთი კანონპროექტით კი ვერ აღწევს სახელმწიფო. სახელმწიფოში ისედაც არსებობენ სტრუქტურები, რომლებიც სწორედაც რომ დაკავებული უნდა იყვნენ იმითი, თუ უცხო ქვეყნის იქნება ეს დონორი თუ არ ვიცი რაღაცა სხვა ჯგუფი თანხა შემოდის ქვეყანაში და ის რაღაცა ანტისახელმწიფოებრივ ინტერესს ხმარდება, ეს ისედაც უნდა გამოიძიონ მათ და ისედაც უნდა მოხდეს. აი ამ ეს დანაშაულია, სისხლის სამართლის დანაშაულზე ვლაპარაკობთ მაშინ ჩვენ. ნახეთ, ამისათვის არსებობს დაზვერვის სამსახური, სხვა სტრუქტურები კიდევ და თუ შენ გაქვს ინფორმაცია, რასაც ხას უსვამს ხოლმე ქართული ოცნება, რომ აი ამ ფულით მერე იგეგმებოდა რაღაცა, ან გეგმავენ რევოლუციებს, ეს სულ სხვა გამოძიების საგანია. თუ შენ გინდა რომ გააკონტროლო ის მიზნობრივად როგორი ხარჯება, კიდე ერთხელ ვამბობ, დონორების მიერ შემოწირული სახსრები, შენ გაქვს კანონების მთელი პაკეტი. არის 11-ზე მეტი კანონი, რომელიც არეგულირებს ძალიან მკაცრად სხვათა შორის არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობასაც, პოლიტიკური პარტიების საქმიანობასაც. არის დეკლარაციის შესახებ კანონი და დეკლარაციის წესში შეგიძლია ცვლილების შეტანა და დაფიქსირება იმისა, რომ აი ვალდებული ხარ შენ, რომ ასახო დეკლარაციაში რა სახსრები სად დახარჯე, რიგ კანონებში შეგიძლია შეიტანო ცვლილებები და ასეთი ნებათა ღელვა, რაც ახლა ხდება, არ გამოიწვიო. უბრალოდ ძალიან ჭკვიანურად და ფრთხილად იმოქმედო. ამას ვამბობ მე. თორე ახლა ხედავთ რაც ხდება და ეს არავის ინტერესში არ შედის. რამდენიმე 2-3000 კი არა ქალბატონო, 10000 ადამიანი იდგა გუში და რეალობას ხომ უნდა შევხედოთ თვალებში? ეხლაც არანაკლები რაოდენობა შეკრებილი იქ აქციის მონაწილეების, ეს ხო არ იქნებოდა საჭირო? და საერთოდ არ იქნებოდა ამდენი ხალხი გარეთ? ამ ერთ კანონპროექტს ხო არ უნდა გადაყვეს ქვეყანა მართლა? ზარია ეთერში. ზარია, თუ გვისმენს ტელემაყურებელი, შეუძლია ისაუბროს. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან გულშემატკივრობთ იმ თქვენ თქვენ ალბათ მოგწონთ ის ახალგაზრდები მანდროდან. და იმ ახალგაზრდებსო წინი გამოურესხეს, რატო არ უსვამთ ხალხს? იცით რა, არ გახვიდეთ, ისაუბრეთ, დიახ. არა, ასად არ მედივარ დამამთავრებით. კი. ხო, წინი რა აქვს გამორეცხილი? თქვენ არ მეთანხმებით მაგაში იმ ახალგაზრდებს და იმ პოლიციელები რო დაწეს თუ 1000 რამე რო გააფუჭეს, თქვენ იმას თვლით რომ რა კარგი ახალგაზრდები არიან? რაღაცა ეს არ გახვიდეთ ეთერიდან? პატრიოტები ვართო და პატრიოტთა ალიანსიო და ესე იგი ის ახალგაზრდები მოგწოთ და მაგეთი ახალგაზრდები არ გახვიდეთ ეთერიდან? ო, არ გავდივა, დამამთავრებინეთ ისა სიტყვა და არ გავდივა. დიახ.
Ben მოგწონთ ის ახალგაზრდები რას გააკეთეს შაშან ან წეს რასაც აკეთებენ. აი ისა ცუდი სიტყვა არ მინდა თქვა, მაგრამ ნუ ეგრეთ წოდებული ტვინ გამორეცხილი ახალგაზრდები არ მინდა უძდელად თქვა. დაასრულეთ. აპრებიანი და კიკინებიანი ბიჭები. დაასრულეთ. ხო. თქვენ მოგწონთ ეგეთი ახლა ძალიან რბილად ლაპარაკობთ იმ 10000 ახალგაზრდა 10000 კი არა 50 რო იდგას ესენი არიან სირცხვილი იმიტომ რომ ტვინი გამოურესხეს რომელმა ქვეყნებმა და ვინ მაიმუნებმა ჩემზე კარგად ისიც და ევროპამ და ამერიკამ ხო კი ბატონო ხოდა თქვენ რაღაც ძალიან ეფერებით იმ ახალგაზრდებს იქრო დგანან რა და როგორც უფროსმა ადამიანმა და პოლიტიკოსსაც თვლით თავს თვით იმ ახალგაზრდებს რომ ტვინი აქვს გამორეცხილი რა თუ არა თვლით ესე მაშინ თქვით რომ უი ახალგაზრდები მაშინ თქვენაც წადით და იქ დადექით მაშინ რა ისე გულშემატკივრობ თქვენაც წადით და დადექით იქ რა თქვენ შეგიძლიათ რომ და დაიყვანეთ თარხან მოურავი თქვენ ახლა მე მესმის თქვენი ემოციების და ისიც კარგად იმასაც კარგად ხვდები რომ არ ჩვენი მხარდაჭერი ბრძანდებით და არც სიმპათიებით არ ახართ არც ყოფილხართ ჩვენს მიმართ გამშვალული მაგრამ თუ საუბრობთ ვისაუბროთ ხო სწორია მე ხო გაცალეთ თქვენ საუბარ ნახვამდის მომისმინეთ ახლა გიპასუხებთ დიდი მადლობა ზარისთვის არ ვიცი მე თქვენ რას გულისხმობთ იმაში რომ რაღაცა სხვანაირად ვლაპარაკობთ ჩვენ ჩემთვის ყველა ახალგაზრდა ვინც ამ ქვეყანაშია ახალგაზრდა და ძალიან ცუდია თუ არ გავითვალისწინებთ ჩვენ იმას რატომ გავიდა ამდენი ახალგაზრდა გარეთ და რა გახდა ამ ახალგაზრდების აი ესეთი გაბრაზების და გაერთიანების მიზეზი ტვინი გამოურეცხესო ჩვენ რამდენი წელია იმაზე ვლაპარაკობთ რომ საგანმანათლებლო დაწესებულებები და განათლების სისტემა ხელში ჩაუგდეს ლევან ბერძენიშვილებს კიდე იქ სხვა დანარჩენებს, გია ნოდიებს, ნოდარ ლადარიებს და ამაზე მე გადაცემების ციკლი მაქვს მომზადებული, მთელი თავისი ფაქტებით და სულ იმას ვამბობდით ჩვენ რომ დაუშვებელია რომ აი ასეთ ხალხს ნოდარ ლადარიებს, კრებით ნოდარ ლადარიებს კონდეთ წვდომა ამ ახალგაზრდების ტვინთან და გულთან. დიახ, თაობები გაიზარდა ამ ხალხის ხელში და დიახ, ჩამოყალიბდა ფენა ჩვენი ახალგაზრდებისა, რომლებიც რაღაცნაირად ისე არ ფიქრობენ, როგორც თქვენ მოგწონთ. და ისე არ ცხოვრობენ, შეიძლება როგორც თქვენ მოგწონთ, მაგრამ ეს ახალგაზრდების ამ ქვეყნის ნაწილია და ქართული ოცნების პოლიტიკამ გააკეთა ის, რომ მთელი ამ 12 წლის მანძილზე ის კი არ გააკეთეს, რომ ამ ახალგაზრდობასთან წვდომა ქონოდა სულ სხვა ხალხს. აი ეროვნული სულისკვეთები, გამშვალულ ლექტორებს, მეცნიერებს, ესეთი მეცნიერები და ესეთი ლექტორები განდევნეს უნივერსიტეტებიდან და საერთოდ მოწყვიტეს განათლების სისტემას. და დიახ, გაჩნდა თაობა, ისეთი თაობა, რომელიც აღზარდეს ლევან ბერძენიშვილებმა და გიანოდიებმა. მაგრამ რა ვქნათ ჩვენ, რა გავაკეთოთ? ესენი სხვა ამ საზოგადოების წევრები არიან, ჩვენ იმაზე უნდა ვიფიქროთ, რომ ეს ახალგაზრდები და საერთოდ ახალგაზრდობა როგორ რაღაცნაირად შემოვატრიალოთ მათი აი ეს ტვინი თქვენ რომ ძალიან დარდობთ და საერთოდაც რომ სადარდებელია ნამდვილად ვინ გითხრათ რომ არ არის ეს სადარდებელი მაგრამ ამას ჩვენ ვერ გავაკეთებთ იმითი რომ ვთქვათ რომ არ არსებობს საერთოდ ეს ფენა და არ არიან საერთოდ ეს ახალგაზრდები ქვეყანაში არ არსებობენ მეორე ძალიან ცდებით თუ ფიქრობთ რომ მე ვამართლებ
პოლიციელებზე თავდასხმას და ახალ იმ ახალგაზრდების იმ ჯგუფის ქმედებებს, რომლებიც შეურაცხყოფას აყენებენ ან პოლიციას, ან სპეცრაზმს და ასე შემდეგ, წვავენ მანქანებს და არ ვიცი, რაღაცა ძალადობა არის მათი ხელწერა. მე ეს არ მომწონს, ჩემთვის ეს მიუღებელია და პირდაპირ გეტყვით, როცა არც ამ მოგისმენია თეთყობა ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე გადაცემაში, თუ იწყალებ ლაზარეს, მაშინ 5 ივლისის დაკავებული ახალგაზრდებიც უნდა გაათავისუფლო. არ შეიძლება რაღაცა ყველაფერში იყოს შერჩევითობა და არ შეიძლება ის შეიწყალო და ესენი არა, ესენი გაწირო ციხისთვის და მაღალი სასჯელებისთვის. აი ეს არის რაც არის და ძალიან ცუდი არის პოლიტიკოსისთვის სხვათა შორის და განსაკუთრებით ხელისუფლებისთვის. თუ ის ვერ დაინახავს, თუ ის ვერ დაინახავს იმას ახალგაზრდობას რა ტკივა, რა უხარია, რა აწუხებს, რა აბრაზებს და თუ არ შეეცდება ეს ხელისუფლება, რომ ახალგაზრდობა გახდეს, თვითონ გახდეს ამ ახალგაზრდობისთვის მაგალითი და არა ნიკა გვარამიები და კიდე სხვა დანარჩენები, ლიბერასტები. მაგრამ ამისთვის უნდა იშრომო და ეს უნდა გააკეთო განათლების სისტემაში დიდი ცვლილებებით და აი რაღაცა ღრმა ცვლილებებით და კიდე სხვა ნაბიჯებით. და ის რომ თვალი დახუჭოდა თქვა რომ ესენი ცუდი ახალგაზრდები არიან, მერწმუნე თამაში გამოსავალი არ არის. ცუდიც და კარგიც ჩვენი მოქალაქეა და ჩვენი ახალგაზრდები არიან. ზარია ეთერში. გისმენთ თუ გესმით, ჩემი ხმა შეგიძლიათ ისაუბროთ. ეხ მოგესალმებით გაბატონებმა, მე ჩემი გულის ტკივილი მინდა გამოვხატო და დებატებში თქვენთან შესვლა არ მინდა, დამაცადეთ რაც მინდა იმას გეტყვით. ბოლო არჩევნებში მონაწილეობდი მთაწმინდის რაიონის ერთ-ერთ უბანზე, სადაც თქვენმა პარტიამ მიიღო 9 ხმა. ჩემი უახლესი მეგობრის თალიშვილი იყო ვაკეში ერთ-ერთ უბანზე, იქ მიიღა 7 ხმა. მე პირადად თქვენ მოგეცით ხმა, თქვენ პარტიას, იცით რატომ? მინდოდა რომ პარლამენტში მზარიყავით წესიერი ხალხი და ოპოზიციაში წესიერი ხალხი ყოფილიყავით. თქვენ თუ გეგონათ რომ კონსტიტუციურ უმრავლესობას აიღებდით, ძალიან ცდებით. ეხლა აქ რო ზიხათ და საუბრობთ, აქ კი არ უნდა იჯდეთ, პარლამენტში უნდა იყოთ და ისიც კიდე თარხან მოურავს უგონია რომ იმას რო გავსებს რესპუბლიკის მოედანს ან თავისუფლების მოედანს, ის ხალხი ყველა მისი ამომრჩეველია და თქვენი ამომრჩეველია, ძალიან ცდებით, ძალიან ცდებით. და ისიც კიდე რო იცოდეთ, თქვენი ტელევიზია როგორიც არის, ხო? ის ტელევიზია არა, მაგას ტელევიზია არ ქვია. გასაგებია ქალბატონო, თქვენაირებს ვიცნობთ, ჩვენ მრავალი წლის მანძილზე გქონდა ინტერაქტიული მაუწყებლობა და ძალიან კარგად ვგრძნობთ ვინ არის ჩვენი მხარდამჭერი, ვინ იყო ჩვენი ერთგული მხარდამჭერი და ვინ არ იყო და არც იქნება მომავალში. ამიტომ ეს არ არის არც გასაბრაზებელი, არც საწყენი და არც კიდევ მეც არ შემოვალ თქვენთან დისკუსიაში. ვინც თქვენ მოგწონთ, იმას უნდა მიცეთ ხმა და ის უნდა აირჩიოთ. და თქვენ ჩვენი ამომრჩეველი, მე მგონია რომ არ ყოფილიხართ და მით უმეტეს ჩემი. რაც შეეხება პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხს, ბევრი მიფიქრია ამაზე და ძალიან ბევრ ადამიანს უთქვამს ჩემთვის რომ კარგი იქნება შესულიყავი პარლამენტში. მაგრამ როდესაც ხდება ტოტალური გაყალბება არჩევნების და მოხდა ეს, ეხა გინდა აღიარეთ, გინდა ნუ აღიარებთ ამას, მოხდა ეს, აი ეს ალეკოელისაშვილი ვაშაძეები და სხვა ხალხი იმიტომ არის დღეს პარლამენტში წარმოდგენილი, რომ ჩვენი წართმეული პროცენტების ხარჯზე მიცეს მათ საშუალება გამხდარიყვნენ დეპუტატები და ეს ტყუილი რომ არ ვაღიარე და ამ ტყუილს რომ ხარი არ დაუჭირე, იმიტომ არა ვარ პარლამენტში. რაღაცნაირად სხვა თვალითაც უნდა შევხედოთ ხოლმე პროცესებს. მე მგონი ბევრი ადამიანი დამეთანხმება იმაში, რომ რაღაცნაირად სიყალბის მხარდაჭერა და ტყუილის მხარდაჭერა არ არის ზნეობრივი საქციელი და მე ისე გავაპროტესტე როგორც მე ვთვლიდი რომ ეს სწორი იყო. თუმცა შეიძლება ბევრი ადამიანი თვლის რომ
უნდა შევსულიყავით პარლამენტში და იქ უნდა გაჟღერებულიყო ჩვენი ხმა. გადავხედოთ ახლა მოვლენებს, ისევ სპეცრაზმია მობილიზებული პარლამენტთან, ისევ ფარები აქვთ მომარჯვებული, რაც იმას ნიშნავს, რომ მზადყოფნაშია სპეცრაზმი. მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ სპეცრაზმიც, პოლიციაც, ჩვენი ძალოვანი სტრუქტურებიც იმოქმედებენ კანონის ფარგლებში. მაქვს პირადად შინაგან საქმეთა მინისტრის იმედი და რაღაცნაირად ვიტოვებ იმედს, რომ არ მოხდება დაპირისპირება სპეცრაზმსა და მომიტინგეებს შორის. ახალგაზრდებზე რო ვლაპარაკობთ, ეს ახალგაზრდები ჩვენი ქვეყნის მომავალია და იმ ნაპირზეც და ამ ნაპირზეც საქართველოს შვილები დგანან. ჩვენი ახალგაზრდობა ორივე ნაპირზე. ამიტომ ცუდია, რომ ნაპირებად არის დაყოფილი ყველაფერი ამ ქვეყანაში. ძალიან ცუდია და ცუდია, რომ მთელი ამ 30 წლის მანძილზე ჩვენ ვერ შევდექით ერთ ნაპირად. ვერ შევდექით სამწუხაროდ. გაგრძელდება ჩვენი ეთერი სულ ცოტა ხანში. დაგიბრუნდებით კვლავ, მანამდე დავაკვირდეთ მოვლენების განვითარებას და თქვენც იყავით ხაზზე. 2-388-105 ეს არის პირდაპირ ეთერში ჩვენი ტელეფონის ნომერი და შეგვეხმიანეთ აუცილებლად. დროებით.